أرويت إذا بجيل خشوش بدراؤت، إس هرايت بوليتيكو رياكسيا، شو نبراؤت خالص، مين داوت خاطرم، خشتي داويت بيندا سول دارو بعماوت، باتيم لبس روم لبيت أسد أنجز دا سول دارو بسوس خادبت مات. ჩვენ ბავშვებმა ყველამ თვითონ დავაწყეთ, არ ყოფილა უპროსების ჩარევა, ჩვენ ბავშვებმა თვითონ გადავწყვიტეთ და ყველაფერს ვაკეთებთ ჩვენისით. ეს არის მარტო სოლიდარობა პატიმრების მიმართ და მეტი არაფერი. არანაირი პოლიტიკური დაინტერესება. არა, არავითარი წინააღმდეგობა, მხოლოდ სოლიდარობა პატიმრებს და არავითარი პოლიტიკა. არანაირი პოლიტიკური აქცია. უბრალოდ სოლიდარობა, სულ ხადეთ პატიმრებს, მეტი არაფერი და უბრალოდ შეიძლება შემდგომში.